absorbțant, nu termin training discovery de pisa cu de certificat de pisa, adică bine, nu risc că nu sunt zare pe lui, să fi croptor are actului testi, de ce s-a ministrat smier. Romelis ჯამში თუნდაც 4-3 სამზადებელი სამუშაოა დასისწავლიან რა უნდა. გაიმართა პირველი შეხვედრა მაღალმთიანი დასახლებებში მცხოვრები არასამედიცინო განათლების მქონე პირების შერჩევასთან დაკავშირებით, რომლებიც გადამზადებული იქნებიან და მიეცემათ შესაძლებლობა მათ დასახლებებში პირველადი დახმარება ამოუჩინონ ადგილობრივ მოსახლეობას. საუბარი გვაქვს დაახლოებით 30 ადამიანზე, რომლებიც გადამზადებას გაივლიან თბილისში და წარმატებული პირები, რომლებსაც გადაეცემათ სერტიფიკატები პირველადი დანიშნულების სამედიცინო აღჭურვილობასთან ერთად დაბრუნდებიან თავიანთ ადგილებზე, რათა გაუწიონ მოსახლეობას დახმარება. საუბარი გვაქვს მაღალმთიან დასახლებებზე, რომლებიც არის ზღვის დონიდან 1500 მეტრზე და ისეთ დასახლებებზე, სადაც ამბულატორიები და სამედიცინო დანიშნულების ობიექტები არ არის.